პატრონი არის ნინო სეხნიაშვილი, რომელსაც ძალიან საინტერესო ახალგაზრდა არტისტი. და მას ჰქონდა იდეა გალერის გახსნის და ამ გალერის დასაწყისი დიზაინაგურაციო გამოფენისთვის მან თხოვა 6 სხვადასხვა კურატორს, რომ შეერჩიათ სხვადასხვა არტისტები. მე დავასახელებ 5 ამათგან, ერთ-ერთი არის ორი სკულპტორი გიორგი ხანიაშვილი, ძალიან საინტერესო ახალგაზრდა სკულპტორი, ლადო ომნიანი მეორე და მხატვრები არიან ლევან ჭელიძე და სალომე ერაძე და ფოტოგრაფი მაიკლ ჰიუი. Michael Huey არის ამერიკელი და იმიტომ ჩავრთე Michael Huey, რომ საერთოდ კონტექსტი ამ სივრცის მიერ ძალიან ახლოს არის ნამშალთან. და ამ ეს ფოტო არის ესეთი საუკუნის დასაწყისის ღია ბარათი არის გადაღებული და ისინი ხელით შეღებილი ფოტოები რო იყო ხოლმე და ამიტომ რაღაც დაკავშირი არის თქვა და ადგილობრივი თქვა ლოკაცია სადაც არის ეს ნამუშევარი და მშრალი ხიდი რომელიც ჩემი არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ადგილი არის და ვიზუალ ძალიან საინტერესოა და თქვა ცოტა განსხვავებული გამოფენა ყველა დანარჩენისგან რომელიც სხვა ტიპის გალერეა არის ვიდრე რაც საქართველოში. მე ვარ ქართველი და გაჩვენებიერებული არ ქონდა რა იქნებოდა საბოლოოდ, მაგრამ მე მინდოდა რომ შექმნილიყო რაღაც სივრცე, სადაც სხვადასხვა ადამიანი მუშაობდა და თქვა რაღაც საინტერესო იყო ჩემთვის, თქვა როგორც გალერისტი, როგორ მუშაობდა. და დავიწყე თქვა ძალიან კაი სივრცე უკვე იყო და აქ იყო რაღაც მაღაზია და დავიწყე კეთება და მართლაც ჩვენ თვითონ გავაკეთეთ ყველაფერი. თავდა ჯერები და თქვენი რო ყოფილი გამოგვილა ხოლმე იმის რომ თქვა ბევრი სხვადასხვა იდეა და სხვადასხვა ადამიანი შეძლებ რა ერთად მუშაოთ და ვითანამშრომლოთ. სამომავლოდ პრინციპში ჩვენ გვაქვს რაღაც პროგრამა და რამდენიმე გამოფენა დაგეგმილია და სხვადასხვა კურატორები ამგვარ მხარეს წარმოდგენილი მაქვს ორი ნამუშევარი, მონაზონი და ნატურმორტი. მონაზონი დახატული მაქვს გოგოლის თემას შეეხება. ხალხის დამაობის სახეს. გასაერთ ნამუშევარი, ახლოს არის მონაზონი. მე ხალხის ყველაზე კარგი როლი არის მონაზონი. ყველაზე კარგი. დათო. გამოდება მონაზონი. თემასთან დაკავშირებით გავაკეთე ეს კურატორს რა ირინა პოპიაშ მოეწონა ჩემს ოთებს და გამკეთა გამოფენა პატარა გალერეაში ძალიან კარგი